ივანიშვილის მოგება ამერიკის შეერთებულ შტატებში გაკეთებული რა გინდა ხო დამასანქსი რომ მაზამაის გინდა ამერიკაში მე ის ამდენი მეგობარი ყავს თუნდაც ხელისუფლებაში აუხსენ კიდევ და რა გითხრა სამი ღამე გავათენე ტელეფონზე საუბარი მილიონერი დეპუტატის სამი გათენებული ღამე ფუჭი აღმოჩნდა. რუსული კანონის სიკეთეებში ვერც ზალდუგლაძემ და ვერც მისმა პარტიამ შეერთებული შტატები ვერ დაარწმუნა და სანქციები მაინც დაადეს. მილიონერი დეპუტატი, რომელიც საქართველოში წარმოებული ღვინის ნაწილს ამერიკულ ბაზარზე ყიდის, ახლა სრულ გაურკვევლობაშია. ჯერ არც ისიცის გაუქმეს თუ არა ამერიკული ვიზა და არც ის მისი ვინო ამერიკულ ბაზარზე ისევ გაიყიდება თუ არა. რამდენ მილიონ შოულობთ ამერიკაში? ვინ მე? დიახ. ას მეკითხებით ახლა რა გავიგზე ბაზარზე ისე კიდე. არა, რომ მოიწოთ, კაცო. არ გამსოვ რა კიდე და ახლა კიდე სადგავიგზე. კი ბატონო, არასდროს არ გარბიხართ. არაფერ მილიონებს არ შოულობ, კარგად დაყეთ რამდენ შოულობ. 5 წელია ხო? არ ვიცი, არ გიწელი არა. არ განა. ჯერ აუდიტი დადებული, ანგარიშგება. მარტო ამერიკასთან არა მოქნია, უთიერთობა გითხარ. ამერიკასთან მაინტერესებს, თქვენი უთიერთობა. ამერიკაში მე ისე ამდენი მეგობარი ვყავს. თუნდაც ხელისუფლებაში ნაცნობები მეგობრები ისინი ჩვენი ერთი უახლოეს სტრატეგიული პარტნიორები არიან და დიდ პატივს აქვს და მარტო ამერიკას არა უკრაინას და ყველა სხვა არაფერი დამშვებია სიკეთსაც და არ დამასანქცირებენ თქვილა მე საუბრები მაგას მილიონ ადამიანთან ეთქვი რომ არ არის რუსული ეგ ასე აუხსნით ამერიკის შეერთებულ შტატებსაც რა თქმა უნდა აუხსენ კიდევ და რა გითხრა სამი ღამე გავათენე ტელეფონზე საუბარით ისე საუბრებადით ეგ კომენდენციალურია ორეთას 23 წელს ამერიკულ ბაზარზე ზალდუგლაძემ ყველაზე მეტი ღვინო გაიტანა. მისი კომპანია შტატებში ქართული ღვინის უმსხვილესი ექსპორტიორია. ქართულ რესტორნებში ბრუკლინის სასურსათო მაღაზიების დახლებზე დუგლაძის ღვინო წლიდან წლამდე უფრო ფართო ასორტიმენტით იყო წარმოდგენილი. ამ ბიზნესის მარტო არ აკეთებდა. მისი პარტნიორი ბიძინა ივანიშვილის ძმა. ამიტომ გეკითხებით, ის და ალექსანდრე ივანიშვილი შემოსავლის რა წელს დაკარგავენ ამერიკის მიერ უკვე ფინანსური სანქციების დაწესების შემდეგ. კომპანია ვინტაჟი თქვენ რუსული კანონის მხარდამჭერი დეპუტატი ხართ ხომ ასეა? რუსული კანონის არა, ქართული კანონის. ახლა თქვენ არელოდებით რომ თქვენი აქტივები და ბიზნესი შეჩერდება და გაიყინება შეერთებულ შტატებში? ნამდვილად არ ველოდები. ნამდვილად არ ველოდები. არასორი იქნება. არასორი იქნება. რატომ იქნება არასწორი? პირდაპირ მნიშვნელობით არასორი იქნება. როგორ შეიძლება თან გლობალური ომის პარტიას უწოდებდეთ შეერთებულ შტატებს და დასავლურ სამყაროს და თან ბიზნესს მის ქვეყანაში აწარმოებდეთ? ყველა ქვეყანას ყავს თავისი პოლიტიკური ლიდერები და ყველა თავისი აზრი აქვს და ეხლა ვის რა აზრი აქვს მე რა ვიცი და ვის რა აზრი აქვს საერთოდ გადაწყვეტილება ვიცი რომ კარგი იქნება. უბრალოდ ნათქვამია რომ ვინც მათ ას არ გაიზიარებს შეიძლება დაუწესდეს სანქცია, მაგრამ ეხლა ჩვენ არ დაგუშავებია სამაგისო ტარაფები რომ სანქცია დაგუწესდეს. მათი აზრი რა არის? ჩვენი აზრი რა არის? იცი რა უნდა იყოს მათ თავიანთი პრობლემა აქვს და თავისი უდიდესი პრობლემებია მსოფლიოში და ეხლა საქართველოს მარტო სხვა ფიქრი ცოტა უხერხულიც იქნებოდა მათგან. რუსული ბაზარი დეპუტატ დუგლაძისთვის ღვინის გასაღების მთავარი არეალია, თუმცა 2022 წელს, რაც უკრაინაში სისხლის მღვრელი ომი დაიწყო და რუსეთს სანქციები დაუწესეს, მისმა კომპანიამ რუსეთი რისკი ამ ბაზრად გამოაცხადა და ცდილობდა უფრო მეტი ღვინო ევროპასა და ამერიკაში გაეტანა. ფინანსური ანგარიშგების დოკუმენტში დუგლაძის ღვინის კომპანია წერს, რომ რუსული ბაზარი არასაიმედო გახდა, რადგან დაწესებულმა ფინანსურმა სანქციებმა მაშია ფერხა გაყიდული ღვინით მიღებული ფულის რუსეთიდან გამოტანა. ახლა კი როდესაც ზვირიან დასავლურ ბაზარზე გადაეწყო რუსული კანონის მხარდაჭერის გამო ამერიკული სანქციებიც წამოეწია. ხ
თქვენ გავიგეთ რომ არ გაქვთ აქტივების გაყინვის მოლოდინი და ბიზნესის გაჩერების ამერიკაში. არ გამიშევები არაფერი. ივანიშვილიც არ ელოდება ალექსანდრე. რატომ ელოდებოდეს? აი ამიხსენეთ მიზეზი რატო. აი მიზეზი. რუსულ კანონს მეტყვი ახლა. არ არის ეს. მე არა, ამერიკის შეერთებული შტატები გეუბნებათ. მასაც არ აქვთ ეს მოლოდინი. არა მგონი არა ესაუბრათ როდესაც ეს სანქციების არის და რა თქვა ალექსანდრე ივანიშვილმა ჩეულებს ვაგზელებს მუშაობას ჩეულებს იმ შემთხვევაში თუ თქვენი ბიზნესი სიგეთის მეტი არაფერი გაუგეთებია მაგოჯა საქართველოსთვის და საერთო მსოფლიოს თუ ბიზნესი ამერიკაში გაჩერდება რას დაკარგავს დოკლაძა აუ ის რა ის სამწუხარო იქნება მეტი არაფერი დოკუმენტების მიხედვით, დუგლაძეების კომპანიის შემოსავლის 90%-ზე მეტი ექსპორტზე მოდის. 2022 წელს ივანიშვილ დუგლაძის საერთო ბიზნესმა 42.680.128 ლარი იშოვა. აქედან 50.490.127 ლარი ექსპორტიდან მიღებული შემოსავალი იყო. დოკუმენტებში არ წერია, ამ 50 მილიონიდან რა წილი მოდის ამერიკაში. კომპანია დუგლაძეების ღვინის მარანს, რომელიც ამერიკულ ბაზარზე იყიდება, საფრთხე არამხოლოდ მისი მფლობელი დეპუტატის სანქციების გამო ემუქრება. ამ კომპანიის ერთ-ერთი მეწილე ბიძინა ივანიშვილის ძმა ალექსანდრე ივანიშვილია, რომელიც რუსეთთან კავშირების გამო უკრაინის მიერ უკვე სანქცირებულია. გამარჯობა ბატონო ალექსანდრე, არ გესმით რომ გელაპარაკები? თქვენთან გვაქვს კითხვები ამერიკაში რომ ღვინო გაგაქვთ ახლა სანქციების პირობებში როგორ აპირებთ ამ ღვინის გადარას ქვეყნის არაფორმალური მმართველის ძმა ამერიკის შეერთებული შტატების ხსენებისთანავე ბრაზდება და გარბის ალექსანდრე ივანიშვილი სანქციებსა და გლობალური ომის პარტიად გამოცხადებული ქვეყნიდან მიღებულ შემოსავალზე დასმულ კითხვებს თავს მძღოლის დახმარებით არიდებს სანქციებთან დაკავშირებით შეტყობინება მიიღეთ უკვე დუგლაძეების ღვინო შეერთებულ შტატებში კომპანია Georgian Vintage-ში აქვს. ის ამერიკაშია რეგისტრირებული და თამას პაკო ბატიაშვილს ეკუთვნის. ის კინძმარაული semi sweet. It's very popular. ბატიაშვილი ამერიკაში ნიუ-იორკის შტატში მხოლოდ ერთი კონკრეტული ქართული ღვინის, დუგლაძეების ღვინოს ყიდის. მან როგორც ოფიციალურმა წარმომადგენელმა ყველაზე კარგად იცის რეალიზებული ალკოჰოლური სასმელების ოდენობის, მიღებული შემოსავლისა და სანქციების დაწესების შემდეგ მოსალოდნელი პრობლემების შესახებ. თამას ბატიაშვილს ვკითხეთ. რუსული კანონის მხარდამჭერი დეპუტატის დასანქცირების შემთხვევაში გაჩერდება თუ არა ამერიკაში დუგლაძე ივანიშვილი შვილის ღვინის ბიზნესი. ზალ დუგლაძე არის რუსული კანონის მხარდამჭერი დეპუტატი. არ ელოდებით რომ ამ ღვინის ექსპორტი გაჩერდება? მე რატომ ელოდებოდი? კომპანია არის ჩემი, მე ვარ 100% მფლობელი, მე დავაარსე. არა დუგლაძემ და არა იმარაკვე სააკაშულმა და არა ბიჭინა. დუგლაძეთან მე მაკავშირებს ბიზნესი. მე რა მოხდება? ერთი წლის მერე, ხუთი წლის მერე. მაგი არ ვიცი გენერალი. რა გინდა რომ ვიპასუხოთ? მე მაინტერესებს რაიმე ტიპის შეტყობინება უკვე თუ მიიღეთ ამ კომპანიასთან დაკავშირებით, როგორც ოფიციალურმა წარმომადგენელმა. მე არავარ ოფიციალური წარმომადგენელი, არც დუგლაძესი, არც ფილიპილელი და არც რუსთავიორი. თამას ბატიაშვილი გვიმტკიცებს, რომ კომპანია Georgian Vintage ამერიკაში ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის შექმნა და ის დეპუტატ დუგლაძის კომპანიის წარმომადგენელი არ არის. მხოლოდ ყიდულობს დუგლაძის ღვინოს და ნიუ-იორკის მაღაზიებსა და რესტორნებში ყიდის. არადა ბატიაშვილი დადის დუგლაძეების კომპანიის სახელით გამოფენებზე. მიღებებზე საქართველოს საელჩოში და ნიუ-იორკ ტაიმსისთვის მიცემულ ინტერვიუში ყვება, რომ ერთადერთი ქართული ღვინო, რომლის რეალიზებას ახდენს დუგლაძის ბრენდია. შეერთებულ შტატებში 2023 წლის 10 მარტს შემდგარ ღვინის გამოფენაზე ბატიაშვილი და დუგლაძე ალკოჰოლურ სასმელებს ამერიკის მოქალაქეებს ერთად აცნობდნენ. რამდენადაც ის არის ერთ-ერთი საუკეთესო
გადამხდელი ქვეყანაში. კი ბატონო. ზღვის კომპანია არის ერთ-ერთი საუკეთესო გადამხდელი და ერთ-ერთი მსხვილი ბიზნესია. ჩემს პრობლემა არ არის, არაფერი არ პრობლემა არ აქვს. თქვენ არა დუგლაძეს ბატონო თამას. მე ის არა ვარ, ფიქრავი არა ვარ, გენერალ. მე ვარ აგიხსენი. ნახეთ. გავიგე. 100%-იანი ჩემი, შენო დუგლაძესი, შენო კიდე სხვა. კი, ბატონო. ბიძინა ივანიშვილის გუნდი ქვეყნისთვის ევროპული მომავლის ძირის გამოთხრაშია ბრალდებული. უკვე დასანქცირებულია რუსული კანონის დამტკიცებასთან კავშირში მყოფი 36 პირი. დაანონსებულია მეორე ეტაპი და სანქციების ქვეშ მოექცევა ყველა, ვინც ამ კანონს მხარი დაუჭირა და კანონის დამტკიცებაში მონაწილეობდა. ვენ დავინტერესდით სანქცირებული პირის კომპანიას, როგორ უნდა გადმოურიცხონ ამერიკიდან გაყიდული ღვინის ფული. თქვენ ხომ ადამიანის, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს გლობალურ ომის პარტიას უწოდებს, ფულს ხომ ამერიკიდან ბანკი თუ რიცხავთ? ფულს უწოდებს, დაი გე, სტანდარტისტორებას მე როგორ ვაკეთებ? ეგ ჩემ როგორ აკეთებ? ქეშად ხომ არაძლევთ ბანკით ხომ ურიცხავთ? დაფინანსება. დანგარიშწორებას როგორ ახდენთ დუგლაძესთან, რომელიც პოტენციურად სანქცირებული დეპუტატია ან უკვე სანქცირებულია? ჩვენი საქმე არ არის. ჩვენი ბიზნესი შეიძლება ბიძინა ივანიშვილი საკუთარი პარტიის წევრებს არწმუნებს, რომ საფრთხე რეალური არ არის და სანქციები არ ამოქმედდება. ამიზნით იყვნენ შეხვედრაზე შაბათის ეთერის ინფორმაციით ოლიგარქთან გავლენიანი ბიზნესმენები და მილიონერი დეპუტატები. ქვეყნის არაფორმალურმა ლიდერმა საკუთარი სიტყვის გარანტად საკუთარი ფული დადო. თქვა, რომ მათი ანგარიშების გაყინვის შემთხვევაში ფინანსურ ზარალს აანაზღაურებს. ივანიშვილთან შეხვედრას თქვენ წესწრებით, როდესაც ბიზნესმენებს გარანტიებზე ესაუბრებოდა? არა, მე არ ვარ. თქვენ არ ყოფილხართ? მე არა, მე ამას როგორ ვიქნებოდი დეპუტატი ვარ. ალექსანდრე ივანიშვილის პირთაც არ მიგირიათ გარანტიებს? ის გარანტიები არ მიგო. ვის გარანტია მე მიგო? ალექსანდრე ივანიშვილის განის გარანტია უნდა. ბიძინა ივანიშვილისკენ. რა გარანტია უნდა მიგო? რომ სანქცირების შემთხვევაში ის უზრუნველყოფა. რაწუნებული ვარ, ბატონო ბიძინა, ეგეთ გარანტიებს არ იძლევა, არ ჭირდება, იმიტომ რომ სწორად ვიქცევით. სანქციებით შეშინებული მილიონერი დეპუტატები ახლა ფრთხილობენ. შეერთებული შტატების გლობალური ომის პარტიად და ამერიკის მართველების მასონებად გამოცხადებას ყველა ვერ რისკავს. თქვენ ფულს ამერიკაში შოვობთ? ამერიკაში კი არა, 32 ქვეყანაში იყიდება. მაჩურს ამერიკაში. ხო და ახლა გეკითხებით, რომ ქვეყანაში, რომელსაც გლობალურ ომის პარტიას უწოდებს თქვენი პარტია. გლობალურ პარტიას არავის არ უწოდებს, არავინ არ უწოდებს. მაგრამ შეიძლება იყოს ვიღაცა ბუნებაში ერთეული ადამიანი, რომელიც ესე ფიქრობდეს და იმ ერთეულზე თუა საუბარი არ ვიცი. ფიქრობთ, რომ გლობალური ომის პარტია სურს ამ ქვეყანაში არეულობა? მაშინ ვინ არის ეს გლობალური ომის პარტია? ვინ არის? ხო, ვინ არის? ანუ ვერ გეტყვით ახლა მე თავიზვეზე მოგვიწოდებ და ომისკენ. ვინ? ახლა კონკრეტულად არ ვიცი ახლა ეს უკრაინის არა, ახლა საერთოდ მიყავს საუბარი, რომ ვიღაცა ვათქმენოთ კონკრეტული პირი. რადგან ასახელებ თქვენ თუ ამბობთ, რომ არსებობს, ესე იგი ვიცით. ამ ქვეყანაზე ხო ეს არსებობენ ჭკვიანები, ნახევრად ჭკვიანები, ნახევრად სულელები და სულელები. დიახ, ეს სულელებმა თქვენს? სულელებმა თქვენს, კი. ამ გლობალური ომის პარტია არსებობს? არა. აბა? რომ ჩვენ ომში ჩაბმულიყავით. სულელი არ არის? მოწოდა. ახლა მაგდენი აღარ ვიცი. მაგდენი აღარ გიკითხავ? არა, ვიკითხე, მაგრამ არ ვერ დავიმახსოვრე სახელდაგვარი. დუგლაძეების ღვინის კომპანია საქართველოში ყურძნის ერთ-ერთი უმსხვილესი შემომტანია. წლის განმავლობაში დეპუტატის ქარხანა 6500 ტონამდე ყურძენს ამუშავებს. დუგლაძის ღვინის კომპანიას რუსული კანონის მხარდამჭერი დეპუტატის ძმა დავით დუგლაძე ხელმძღვანელობს. ის კომპანიის მეწილეცა და დირექტორიც. ჩვენ არც აქ პასუხობენ მათი ღვინის ექსპორტის, რა წელი მოდის ამერიკულ ბაზარზე და სანქციების შემთხვევაში რა შემოსავალს დაკარგავენ კომპანია ის ფლობელები. გარეთ გაგზავნით. ანუ არ გეუხარეთ ხოლმე ახლა ამას თუ აკეთებ? აუ, ნუ მიგებ რა.